სული უხარგავს საბას ფიქრებს. ზიხარ და სიჩუმე გესმის. ვინ ხარ, ვერ გაგირკვევია. ფიქრობ, რომ დუმილი შეგშის. მე ვარ ნინო კანტარია, წარმანჯიხის რაიონიდან, ქალაქი ჯვარიდან. ამჟამად ვსწავლობ ქუთაისში, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რუსული ენის ფაკულტეტზე. ნინო რუსეთში დაიბადა. მეხუთე კლასში იყო საქართველოში, რომ ჩამოვიდა. აქაურ გარემოსთან შეგუება და ქართული ენის სწავლა ძალიან გაუჭირდა. იხსენებს, რომ ერთი სიტყვაც კი არ იცოდა ქართულად, თუმცა დიდი მონდომების შედეგად შეისწავლა და ლექსების წერაც დაიწყო. მისი შემოქმედების პირველი შემფასებლები ოჯახის წევრები იყვნენ. ლექსებს წერდა ბავშვები, ძალიან მიყვარდა პოეზია, შემოქმედებითი ადამიანი ვარ საერთოდ და პირველი ჩემი გამოჩენა იყო სოციალურ ქსელში, დებდი ხოლმე ჩემს ლექსებს მეგობრებმა მხოვეს. აბა წერ ლექსებს და ამას როგორ მალო, როგორ შეიძლება დამალო. დადევი აბა რას გეტყვიან, ხო? ნახე კრიტიკაც გზრდის, რა თქმა უნდა, უფრო მატებს ძალას, რომ რაღაცა უკეთესი დაწერო და გამოსწორდე. და მეც დაგვიჯერე და პირველი ვიდეო იყო, ასეთი ლექსი იყო დავდევი და ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა, კრიტიკაც და ვეცადე გამომესწორებინა. ახლა უკვე ასამდე ლექსის ავტორია. ყველანაირ თემატიკას ეხება. განსაკუთრებით კი სიყვარულზე, სამშობლოსა და ადამიანის სულიერ სამყაროზე წერს. ლექსების გარდა პატარა მოთხრობები და ჩანახატებიც აქვს. აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა კონკურსებში. მიიღენ ბაკურს ვაკაურის გამომცემლობის კონკურსში ყველაზე წიგნიერში მონაწილეობა, ჩამომივიდა დიპლომი. მიიღენ მონაწილეობა ფესტივალში სიკეთის ხე, ლიტერატურული ფესტივალი იყო. ახლახანც იყო დედაენის დღესთან დაკავშირებით იყო კონკურსი ბინოკეტცერს, რაც მიიღე მონაწილეობა და პროზა პოეზიაში პრემია ივერიაში მიიღე მონაწილეობა. ცდილობ აქტიური ვიყო ამ შემოქმედებით მხარეში, ყველანაირად ცდილობ, რომ მიიღე მონაწილეობა ყველა კონკურსში, რადგან ეს უკვე ზრდის. მადლობა მინდა გამოხატო ბატონ გიახოფელიას მიმართ, რადგან ჩემი სულის სარკე პროზა დაბეჭდა უნივერსიტეტის გაზეთში. ასევე ახლახან გავიგე, რომ ჟურნალი ანეული ბოლო გამოცემა უნდა გამოვიდეს. პრეზენტაცია ჯერ არ ყოფილა, სადაც არის შესული ეს სულის სარკე. გული გაფციგეთით სავსე მიყვარს თქვენი თვალები სუფთა. ქენამდე რამ თუ მაგდა შევივსე გული, სათქმელი რაც მაქვს გეტყვით მიყვარხართ, დაუბრალოთ თვალებით თვალებით ფები ნინოს ერთ-ერთი ლექსიდანა, რომელიც სიყვარულს ეხება. ყოველთვის საყვარელი და ცნობილი მომღერალი გოჩა ჭაბუკაიძე სოციალურ ქსელში აღნიშნულ ლექს შემთხვევით წააწყდა და ამღერა, რაც ნინოსთვის ნამდვილად დიდი სიურპრიზი აღმოჩნდა. ნინიკო ქანთარი არის ძალიან უნიჭიერესი გოგონა, რომლის ლექსსაც შემთხვევით მე წავაწყდი ინტერნეტში. იმდენად წრფელი და ტკივილიანი სიყვარული იყო იმ ლექსში გადმოცემული. რაღაცნაირად გამიჩნდა ამ ლექსის ამღერების სურვილი, ისე რომ თავად ავტორმაც არ იცოდა. დაიწერა სიმღერა და სიურპრიზად გაუგზავნე ავტორს. მიხარია, რომ მოეწონა მას და მოგეწონათ თქვენ. ჩემთვის სრულიად მოულოდნელად ბატონმა გოჩა ჭაბუკაიძემ ჩემი ერთ-ერთი ლექსი აირჩია და გააცოცხლა სიმღერა. ნამდვილად არ ველოდი ამას და ერთ დღეს მომწერა, რომ ნინიკო თქვენი ლექსი ავამღერე. ეს იყო ძალიან მოულოდნელი ჩემთვის გამიხარ და მადლიერი ვარ მისი ასეთი სიხარული, რომ მანიჭა და მაფასა და ჩემს ლექსში რაღაც ღირებული დაინახა. ნინო მომავალში ლექსების პატარა კრებულის გამოცემას და კითხველის წინაშე თავისი შემოქმედების წარდგენას გეგმავს. ქეთი გალაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის. მე გიპოვეთ და დღეს მიხარია უბრალოდ სულის რომ
ცირ